გეგონოს კორონა ეს პოსტნა პასის ხველა დარჩი სახში დამიჯერ ეს ერთადერთი შველა თუ გარეთ გამოსვლის დრო ამის თქმას ვერავინ დამასწრებს მაგრამ ამჯერად ყველა სახლის საქმეებს განაგებს მეც დავჭეკი და ვწერე სვესი არ გადავიწერე შენ თუ სახში იცხენ შენს ადეკით და წელე მეტი დრო გაქვს კითხვისთვის და ფიქრისთვის და მერე თუ ვერაფერი გაიგე მაინც რამე იმღერე არ დაკარგო პოზიტივი კრიზისები ჩაივლის каранტინის სორი კვირაც ძალიან მალე გაივლის და გაგივლის თუ ხარ ინფიცირებული მთავარი არის გზონაში არ იყო დაკარგული ეხლა კიდე მათ ვინც თავს არიდებს каранტინს მაინტერესებს ნეტა რა ამუშავებს მაგათ ტვინს რომ კონდეს ეგ საერთოდ არ მგონია როცა მთელ დედამიწაზე დაძაბული ფონია ეს კორონა სხვა არ მიგაგროლებს ოცნებებში არ ცნობს იერარქიებს ვრცელდება ყველა ფენებში და თუ გინდა სამყაროს უყურო ლამაზ ფერებში დარჩი სახში ნუდად იხარ გავრცელების კერებში არა აქვს მნიშვნელობა ეხლა ვინ კოცი და ნაცია ვინ სახში რჩება იცოდე რომ მაგარი კაცია უკვე ყველა მხრიდან მოდის ინფორმაცია რომ მთავარია ამ ეტაპზე თვითიზოლაცია დარჩი სახში